მანქანათები, რომელსაც აი სამშვილდეო აი ამ რეფორმების, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ვალუბად კეთილი იყო ჩემი ლარაჯუზე ღიარებთ და უბრალოდ ეს წყვეტა და ის მორალური სულის გამოვასწოროთ. ძალიან მნიშვნელობა ეს 91 წელს იყო, 32 გადაიხადა მოძალეებისთვის, ყველა თქვენ ბატონებო. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. ჩვენ კიდევ ერთხელ დავგეგმეთ ჩვენი მომავალი ურთიერთობა ვეტერანთა დეპარტამენტთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმითი, რომ ჩვენ ის ხიდი ჩვენსა ახალსა და ძველ თაობას შორის იქნება აღდგენილი. ჩვენ ვმუშაობთ იმ გეგმით, რომელიც დაგვისახა თავდაცვის მინისტრმა და გენერალური შტაბის უფროსმა. დღეს გენერალური შტაბის ხელმძღვანელობასთან ჩვენ გვქონდა მეორე შეხვედრა. უკვე შეიქმნა ერთობლივი სამუშაო ჯგუფი, რომლებიც ვეტერანთა სამსახურს დაეხმარება ვეტერანობის სტატუსის განსაზღვრაში იმ ხალხის, რომელიც მოგვმართავს ჩვენ ვეტერანთა სტატუსის მინიჭების თაობაზე. დღეს უფრო გაღრმავდა ჩვენი შეხვედრა, უფრო მეტი ამოცანები დაისახა, უფრო თავისუფლად ვესაუბრეთ ერთმანეთს და ეს რა თქმა უნდა კარგია.